bence de o zaman. Çünkü katolisi, Thomas. Kim? Zudet. Çünkü bir daha bir ilme şekilde kadar gitsat. Mişatı sorum duru olur da bunu da çalışın. Çünkü kutsuk peli pasuk hep yasacıyor. Daha bir sıkıntı. Sahili de var. Kiriçenko, Svetlana Radionovna. Kesek ki Sveta. Sveta, Romeli Kırnes mi o kalak yok? Sakartvelos. Meşevet de bir ise dagis vakit hevi. Romşel Martoki anarastıma dakçeliz. İçinobdi tuara mokalake hatuna Nikorazes. Kim? Mastan salşi nam opihar tuara. Kim? İçi vin mokala Nikorazes. Ara. İçinobdi impiro nebas. Visa çezul moyeva. Ara. То есть, кем? Рецидивисти, мецахилат, павука. Кем? Иде. Арвици. Арвици. Арги. Света. И цвете поела ше интуил. Хакатаре були зедмети саати. Da pikirdi da mitkari. Nikoladiz binaşı ginahavs bir mesaya çöp ironi batu ar. Ki, troye, sami kati. Şegizile gütkara mati sahelebi de guarebi. Ara, klinos yeğik vidila tolka raz. Agram sahese izno, ara? Ara, što vi od meni hatit, yeğik ne znam. Putoy birum dagi do izno. Skorey всего нет. Прошу вас, отпустите меня. Экшен зия там где-то. Кахсос гид хари ромели кверниц мокалаке хар метки. Кахсос. Да ше рогорс ам кверниц мокалаке вадебули хар дагвехмар. И твой симаклес болос да болос. Ки. Райцо да Никоразе мим сами каци шесахеб. Да ра гитхра. Арапери. Врёшь. Razı ile parakovden eksamni Nikoladis binaşı. Arvici. Apeç vrioş. Şens mag bandis evri. Da net, gospodi, ya ich ne znaю. Razı ile parakovden Nikoladis binaşı. Bulza ile parakov. İde. Ragit hra Nikoladis. Она сказала, что все время говорили о деньгах. А больше она ничего не говорила. Так. Tatsınlardı. Eşe mutma bayım. И вы меня отпустите? Ratmam. Zalen malı zahva sakş. Söyde mit hali. Gidi ve gitri bi. Vimem dagi sotu var. Kim? Polizia. İse ki polizia semlu bi. Çünkü yer. Ara, ratom. Abaratom gayek etsi biniden. Çünkü tanım şomlepsi. А я не знала, что это ваши сотрудники. Виндагехмара, как все ваши. Полиция. Они меня предупредили, что за мной будут охотиться. И чтоб я в случае чего им бы позвонила. Каргату мушу овет, чем сколь гипс. Садгмала вы? На частной квартире в Сололаке. Я адреса не помню, но дом могу узнать. В Сололаке. Волопель свой отголок это видит. Şen martla saptıya gemi kırıp. Akla me saçlı gamı gizel. Da çöne bir cebi salçı mı gibi anem. On kalakşin uyuyum. Me turke çimi gibi. Çöne de gekmar ebit. Agarım cercer obit. Saçlı unayı. Saçlıdan marka muh. Rayar kod polisiye. Bidine de lekso. Bidine de bakari ile ksoni jarat. Ayşin Saşı. Tabi spadık. Nahvam. Nahvam diz. Вот видишь, с нами можно дружить. До свидания.
свидания, сэр. Bir aştaba iki leba darça. Devre yarabbim ne çıkmış. Kabarat o malar da polisiye ase sabunda durur. Nele biz gani sab. Şeyk tabakarı yatı uyudatsa her çan su provokası. Gay git rayitsiz. Gargi. Hadi ne olsun. İm söpes. Rauhut. Bir kontrol şos yerceli olur. Kalk. Kasa geleyim. Ben şöyle ne aradı, kağırdı. Diyek. Jurnalistim. Ho. Mi argak su vardı. Ben mi cahliye natsını bir şahı kapıdı. Tukun savat kopaşı kapı çimdi. Eki mi kağırdı? Ara daçrili bir kavi de intervüü çamı mertudu. Hasse verme o divar ise cahliye natsını bir şahı kapıdı. Tukun ikhe akımşa oğut. Ara masali sasağı bat var musulü. Ho arıcı, sosuvi gazı sadziz. Gördü tutakşıya. Vallı. Şeyde kragi. Ay muvedi ya. Ağar şemeli ay mahkure bir satana. Ağar gir ha. Vindaki ciriz bakış. Ay es nakhe. Da meret uginde nudami ciriz. Սովայ կդատվալի էրետ, դա թուրը մեշենիշն է բիգեքնեպը, թուք անամ խարիս մի է ձերետ. Ախարմցալի է, ուտխարի հարամիշ է մումինիս, հո շեն արսաց ախույն է, դամչիր դեպ։ Մային տելիս է, սրատում մակետ է պանս, ախուրեբի Սիխեշի, դամեղ մարետ մետք, իմատվակիտ է պեխեպս է դամեկիտ ես, ոյս աշեն իմատ հարագեպար, լասակիտ է պետք, ռող ուրաս, ուչաս վա կոնտրոլ էվ դի, բլակատեպ էր, ամեն։ Ես էիքի չվենց բլակատեպ, սկատրեպիտան Ագեղ մարևիտ է բարասույսատ։ Իսիտի ադուկատեք պապս, չեն ռովետքութ չեն զմասկի առա սակութարի մամիս կուրել զգամոնշումինիպս։ Հոնրալիցի, շեն իսերով իմա թներտատի լավում։ Կայգի, ոլդղ է միդի, ռամիս Արգիտ մաշին մեծ ավետ է, հավաշենիցի, այս չեմի տելեպոնի, թուրամու եքնեպա դամիր եգիտ։ Սույատ, թուզմախար իմ գոգոս դա ուզախից է, հարոշեմովի։ Շորենաս։ Հո, շորենաս։
იბოთო. დავწერე. და სანამ რედაქციაში წავიღებ და იქნებ გადაგეხედათ. შენ მაგას თავი დაანები? აი ეს ნახე. აქ ისეთი ბომბი ეს თუ გასკდა, ქვეყანა გადატრიალდება. გამარჯობა, პატონოჩა. გამარჯობა, დაჯიკი. Ხაზის გამობირება არ მოდელი. მაგრამ გარკვეული ჰონორარის ფასად ეს საქმე გავაკეთეთ. პოდარისულების სია მესხი შტაბიდან მისი დახმარებით მოიპოვეთ. სვათაშორის ტრანსფორმატორის ამბავიც კარგად გამოვიდა. და რაც მთავარია ამ სტატიამ ხალხი ალაპარაკა და ხმების დიდი ნაწილი დააკარგვინა მაგათ მოძრაობას. ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია, ბატონოვიჩა. დრო ცოტაა. იმათი რეიტინგი კი ჯერ კიდევ მაღალია. რაღაც არაორდინალური გადაწყვეტილებაა საჭირო. რას გულისხმობთ? სკანდალს. ისეთ სკანდალს, რომელიც ერთბაშად გაუნახევრებს გაბერილ რეიტინგს. ეს ერთ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს. თუ რამე კრიმინალს ამოუქეკავთ. ცოტაოდე ნეშმაკობებსა და პატარ-პატარა დარღვევებს თუ არ ჩავთვით, უნდა ვაღიარო, რომ საკმაოდ სუფთად მუშაობენ. არ მჯერა. მათ ყოველ ნაბიჯს ვაკონტროლებ. შეიძლება ითქვას, რომ ლუპის ქვეშ მყვანა. რაც არ არის, არ არის. ასია და რავკნა. თუ კრიმინალი არ არის, მაშინ იძულებული ვართ რომ შევქმნათ. შენ ძველი ჩეკისტი ხარ და ეს არ შეგეშლება. დარწმუნებული ვარ, ამი იდეა გეკნებათ. ამ სტატიის ბოლო აბზაცმა დამაინტერესა. იმისთვის რომ ვინმე მოსაფუძლო ავყიობათ ან როგორც ახლა ითქვიან შავპიარა და ჩამითვალოს ეს მარტივი ჟურნალისტური გამოძიება, სრული პასუხის მგებლობით ვაცხადებ, რომ მაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი დოკუმენტები კოტე მესხისა და მისი საარჩევნო შტაბის მოღვაწეობის შესახებ და მზადა ვარ ნებისმიერ დროს გადავცე ეს მასალები პროკურატურას ან სხვა სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლებს. რა მასალებზეა საუბარი? პირველ რიგში ისევ ის მკვდარისულები გულისხმება. გარდა ამისა, ის გარკვეული საბუთები წყალგაყვანილობის სისტემის რეაბილიტაციასთან დაკავშირებული პატარა აფიორის შესახებ. და რაღაც პატარ-პატარა დარღვევები. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია, ჩვენ ვიცით, რომ ჟურნალისტი აქვს რაღაც საბუთები და აპირებს გადასცეს პროკურატურას. თანაც ამას საჯაროდაც ხადებს. გესმის? დაახლოებით. რა გვარია ეგ ჟურნალისტი? შორენა სითათაშვილი. ხო და ჩემოსოსო? მაქს სტატიის მერე შორენა სითათაშვილს შემთხვევით ქუჩაში ფეხის რომ გადაუბრუნდეს, ეგეც კოტე მესხს დაბრალდება. არაფერს ვამბობ, უფრო სერიოზულ თქვათ სიცოცხლისათვის საშიშ ინციდენტზე. მე მგონი ბინის გაქურდვა ბომბა იქნება მას მედიისათვის. აგრეული უჯრები, ამოყრილი ხელნაწერები, დამსხვრეული კომპიუტერი და გამქრალი დისკეტები კარგია, მაგრამ ამასთან ერთად ძარცვა რას უფრო ძიმე შედეგები დამთავრდება მეთ უკეთესი. ეგ ცოტა სარისკო გზაა. ამას პროფესიონალი შემსრულებლები ჭირდება. სულაც არა.
საკმარისია საჭირო ტიპს სათანადო არხებით მიუვიდეს ინფორმაცია სითათაშვილის საწერი მაგედის უჯრაში და მიკროპროცესორის აფშიუკაში დამალული დოლარების შესახებ. ყველაფერი თავდაყირა დადგება მის ბინაში. Კარგი იქნება თუ კი ამ დროს ბინის პატრულის მოულოდნელად დაბრუნდება სახლში. დანარჩენი ღვთის ხელშია. Чему быть, тому не миновать. Ром, дай чирон. Ту дай чирон. Дай чирон, мэр. Шен ра. Шен мак типиствис. Шекве та армегиция, да, харцара пер. Котэ мэс хмаки анткисос. Ром, арикс нам сдам на шарас. Расит. Хошен я маграм. Ра маграм. Argi gogoyak, şorena. Niçeri. Akaram çamosula saçkubra da saumra zama. Es halki sakmiza çamosuli da kla duar gavle bulkar çenda şeni uprosi zesirat neysmine rasat geumeli. Uşu argi indara. Şen komitse rogor patiyo saksi. Ağram çanits komunda gaygo. Centridan guatrobi. Ekhla raz getkuli cizma o. Ek saldatski pričine bi aripemisli şemoy nahi. Ak sakmıya gasak etebilir. Vin gatsoba ginda tuara taplombili konteyneri gaxseni. Rois kopi lamperi amba. Ta olma tbilişi geyara, tamojni ha, dey luka. Carmo şobi sabuti, agi igi, kuelaperi mokweba. Ta iz halki kido, pati ufcem zdrozero goğuşu. Şer aginda eti gaguyas. Uşo, orşulske pizzabi liçnat mi araperi armita. Magram naçkabiye atrakibs. Ახალი დანიშნულია, მანდრაჟი აქვს. ყველა ტვირთი, რომელიც ფოთში გაივლის, ხელახლა უნდა გადამოწმდეს. ასე ამბობს და კანონით აქვს ამის უფლება. მე აქ იმიზა არ მოვსვარ, მე ვისმენ რის უფლება აქ ნაჭყებიას და რისი არა. აქ სერიოზული ხალხია ჩამოსული, ჩვენი ძმებია და კიდო გეუბნები. გაგვიასნე შენ რა გინდა და ჩვენგან რა არის საჭირო. უშო, თუ ჩემი ძმა ხარ. Modiran açqebias da tken titon gaiasnet. Me magas tavze khomar gadavaxtebi. Gazo, chven amkhela khalks ro gvaxtebi, ega araperi? Chota doukvidi rasam. Tkveni saxeli? Vaja, ara? Dia. Kho, momisvine vaja? Me gushindeli vigas argevo. Me naçqebias arvisno, magaram მაგრამ კარგად უნდა იცოდეს, ვინა ვარ და რა შემიძლია. თავის დროზე ერთ სისტემაში ვარ ნამუშევარი. მე შემიძლია შევხვდე მაგას, მაგრამ ვიცინ რომ ცუდი ლაპარაკი გვექნება. და ზედმეტი ალი აქუთი არ მინდა. შენ თუ გონია კონტეინერების გახსნის გვეშინია, ან რამე კონტრაბანდა გაგვაქვს, ცდები. კინა გითხრაში გრადებს? რა? რა და არაფერი. Konteynerები ცარიელი. ხვდები? ეგ როგორ? ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია თქვენი საბაჟოს გავლით საზღვარგარეთ აკრძალული არაფერი მოხდება. უფრო სწორედ, საერთოდ არაფერი. რომს გახსნა არაფერი. და ასი წელი არავინ არაფერს მოგკითხავს. უბრალოდ დროს დავკარგოთ. დრო კი ფულია. Harcobi ეს ფული თქვენთან მოვიდეს, ვიდრე წყალში გადაიყაროს. რა ვიცი, ნაჭრებია მაინც უნდა ჩავაყენოს საქმის კურსში. მაგე უკვე შენი საქმეა, თუ ვინ სულეიმან დემირელი ჩააყენე საქმის კურსში, მთავარი ამ ხალხს საქმე არ გოუფუჭა. ვაჟა, შევთანხმდით? რა ვიცი, აქ ისეთი ხალხია შუაში, რომ მე მგონი. ეგრე რა? Atölye giga. Ağırlıyor. Soso egazı. Eseni çöyü megobre bir yeri yanmışan git ses vazı. Vaja çikazı. Yapsın bir. Tkense bevri ram smeni ya. Ovgir kaka uğrezi saka. Momesi dagisa. Alo bom. Aba, şu ez gatsın bu zgavu morcuz. Çemçam osmaz. Tkoyun da ხედავთ კი ვერ დავიდა.
მოგაცავთ. ბატონო გიგა, ასე არ გამო. მაბადიეთ, მაგრამ სანამ საქმეს ბოლომდე არ მივიყან, არ სომხობ. მაშინ პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ომგერმა ამერიკაში მითხრა, ჩემთვის მნიშვნელოვანი ოპერაცია შეიძლება ფოთისაბაჟომ შეაფერხოს. ომგერს მე უარს ვერ ვეტყვი. აგერ ვაჟას ადოშანგის დახმარებით გავარკვიე რაშიც იყო საქმე. ახლა მე მგონი ჯობია თქვენ და ვაჟამ დაელაპარაკოთ. არა, არა, ძალი გასმა საჭირო არა. აქ ყველა შინაურია. ბატონო გიგა, თქვენი ტვირთი საკონტეინერო ტერმინალში შემოსული. რამდენი კონტეინერი? 18, მაგრამ ჯერ ეს პირველი პარტია, თუ შეთანხმდებით, ასეთი კიდევ ორი იქნება. გადამზიდავი ფირმა? სილენდი. ძალიან კარგი. გემის სახელწოდება? სუენიო დელ მარი. აა, ვიცი. მიწოდების ფორმა? ფობი. ძალიან კარგი. ასე იგი, თქვენ გჭირდებათ? ბატონო ვაჟა, საშუალო დოკუმენტებს ზუსტად ვერ ჩამოთვლი, მართალ გითხრათ, მართლა არ ვიცი მათი სახელები, მაგრამ თავარია რომ ხვალ საღამოს ბილო ლოუდინგი ხელში მეჭიროს. ესტები დაგეხმაროთ. დამიჯერეთ, თუ ყველაფერი კარგად ჩამთავრდა, ყველანი კვაფილები დავწერთ. მოდა ძალიან კაი. ჩამოართეთ ახლა. ბენზინი ჩასხი? დაჟიქ პატარა ხარდა წაივიდეთ მე. ზურა ნათესავია ჩემი თბილისია. რაია ბიჭო, იცნობთ ერთმანეთს? დღეს ამ ხალხს უთხარი მადლობა და ილოცე მეორეც ამ არ შეხვდე. სოსო გამოსამშვიდობებლად მოვედი. საიტაბილეთ. მოსკოვში ისედაც საკმაო ხანი დავყავი აქ. მოიცა, როგორ მოსკოვში? მე ჩვენას გვიპირებთ. თქვენ რა? საკმემ შენი რა დაეწყო? ასახელებელი არაფერი გაქვთ. პირველი თანხა უკვე დაჭდა თქვენ სანგარიშზე. თუ არაფერმა შეგიშალათ ხელი, წავა აწი საკმე რიხინ-რიხინით. და თუ შეგიშალა? თუ შეგიშალათ, გიგა აქ არ არის. გიგა ამ საკმეში ჩემი მოადგილეა. თუ რამე პრობლემები შეგექმნებათ, გიგას მიმართავ. თუ ვერ გადაწყვეტს, მე დამირეკავს, ა გიგა? რა თქმა უნდა. არა, გიგას საწინააღმდეგო რა მაქვს, მაგრამ მე მაინც ვერ ჩივნა, ერთხანს კიდევ ყოფილიყავი თბილისში. ბატონო სოსო, ხო ვიცით ბიზნესის ამბავი. ისედაც უამრავი დრო დავკარგე, იმდენი საქმე დამეგროვდა, რა ვქნა არ ვიცი. მაგრამ რაც თავარია, შვილიშვილები მომენატრებათ. ყოველ საღამოს მირეკავენ, საადახარ ბაბუ, მოგვენატრე, მოგვენატრე. რამდენი ყავთ? 5. რას მელაპარაკი? აბა, ბიჭები თუ გოგოები? სამი ბიჭი და ორი გოგო. კარგია. მე სამი და სამივე ბიჭი. ო. უფროსი სტუდენტია. მე უხეში სწავლობს. ამხელა? მაშ? არა, ჩემები ჯერ სკოლაში სწავლობენ, თუმცა რა, უფროსი გაიცა დამთავრებს და მომძანდით. კოკა. მოდი, მოდი. გამარჯობა ბატონო მომგერ. ბაჟიკი, შენთან საქმე მაქვს. სადაპირებ ჩაბარებას? რაბდანეთ? შვილიშვილზე გეკითხებით. აა. რა ვიცი, არიცით მაგათი ამბავი. არტისტობა უნდა. მაგრამ არ ამგონია რამე მონაცემი კონდეს. ალბათ მაინც იურიდიულზე ან ეკონომიურზე. ლონდონში ახლობელი მყავს. ჩავა, პატრონი მაინც ეყოლება და მე ვნახოთ. თქვენ გიგა? აა, მე შვილიშვილები არ მყავს. შვილი? არ შვილი და თქვენ წარმოვიდგინეთ არც ძოლი. ოო, უკვე დროა, დრო. თუ კი მოყვანას დააპირებს, შეპირებულია რომ მეჯვარე მე უნდა ვიყო, ა გიგა? პირობა, პირობა. აბა ის ლამაზი გოგო ვინ იყო ფოთის სპორტში? ნომერი. აი გემის გასვლას რო ელოდებოდით.
Ha, ისე ნაცნობია. აა, გასაგებია. აბა, დაგემშვიდობებით. თქვენი დიდი იმედი გვაქვს, ბატონო სოსო და არა მარტო ჩვენ, მთელ საქართველოსაც. ალბათ ამ იმედს არ გაგვიცრებთ. ყველანაირად ვეცდებით ბატონო უმგერ. კარგად მზადდებით. კეთილი მზადობა. ბატონი უჩაზერაგი მომიკითხეთ. აუცილებლად. მომიყევი ერთი რა მოხდა რა შეგემთხვა? არაფერი, გვიან გამით მივედი სახლში. კარები რო გავაღედა ისა შუქი უნდა ავანთო და უძებ იარაღს მაძებს ვიღაცა და არ გაიძრეთ ორი მოკლავთ. ორნი იყვნენ. მე უთხარ თავი და ვიფიქრე მეთქი მაყაჩაღებენ. უთხარი ყველაფერი წაიღეთ ოღონდ არ მომკლავთ. თურმე ამაც ვარამე აინტერესებთ. მეუბნება რომ შენ ნაკოლი რომ მოგვეციო, თურმე ლოჟნი ნაკოლი იყო, ფული კარგი. ვერ ვნახეთ. მე ვთვალე რა ნაკოლი ის ნაკოლი. ეს კალდუნა მაწვება ძაღლი ხარ. პაცთა გამეკეთეო რომ ჩემი ხელით გინდო და ის გოგო მოგეკლდა. მერე? არაფერ, მე ბოლომდე ათკაზზე გავედი. ამათ მერე გასაღები წამართვე და ჩემი ბე მანქანით რაღაც რუშობებში მიმიყვანეს. მერე იქ იმ ბიჭს დამაპირისპირეს, იმ წერეთელს. რომელიც მოკლეს, არა? ხო, ეს პოლიციელები რომ შემოცვიდნენ, არა, ამ მეორე პატარამს რომ დაატეხა და ამას მოარტყა შემთხვევით. მერე? აა, კიდე кай თორე. მე მაგარი გაჭედილი ვიყავი. აბარა? იქ გინდა თუ არა შენ მომეცი ნაკოლეო. იქ დამადგა პირზე და მერე რას ეზამდა? მოიცადე, შენ ვერ ამიხსნი აი პოლიციელებს რა უნდათ იქ. საიდან გაიგეს? ხოჭა, ასე არო. თანაც თაბაგარს. ხო. ხო თაბაგარიო? კი, თაბაგარიო. მერე დამკითხა მაგა. ახლა კარგად გაიხსენეთ და მაგ დაკითხვის შესახებ მეამბი ყველაფერი. არაფერ, მეორე დილით დამიბარეს პოლიციაში და იქ დამკითხა მერე უკვე თაბაგარმა. რა? რაუჩ, დაწვრილებით გამომკითხა რომ ვინ იყვნენ, რა უნდოდათ. ის გოგო კიდე ხო არ ხსენები? არა. ო, კარგი. მერე, შენ რა უპასუხე? რა უნდა მეპასუხა? არ ვიცნობ. ასე არა ვარ ვინ იყვნენ მეთქე. ავა რა უნდოდათ? მე ვთქარი, რა უნდოდათ? ფული უნდოდათ, მაყაჩაღებდნენ თქო და ფული რო ვერ ნახეს, მერე საწამებლად წამეყვანეს. ხო და იმ ბიჭზე მკითხა წერეთელზე. იმას ხო არ იცნობდი? მე ვთქარი, არა. ალბათ იმასაც ფულსა წერდნენ მეთქი. მოკლედ, მაგრა აურეგ ზაგვანე. ვისა? თაბაგარს? ხო. ეხ, შემო გარგო, შენ რო იცოდე რა ჩათვახთანა გაქვს საქმე, ეგრე არ ხინათ არ ილაპარაკებდი. რა იცნობ? ვიცნობ. როგორ არ ვიცნობ? ხო, ნუ. ჩათლახია თუ ვინც არის, ჩემგან ვერაფერი წაიღონა. ეგ სულ მალე გამოჩნდება. კარგი. თავისუფალი ხარ. აი, წავედ მაშინ. მოიცა. მობილურის ნომერი ხო არ გამგისმია? არა, იგივე მაქვს. არაშა, დავა. ხომ გაწმინდა? ზვიადი მინდოდა. ზვიად? სოსო? ხო შტაბში შემომიარ. საქმე მაქვს შენთან. მე დღეს მეორე ნახევარში ვიქნები. გელოდება. რაშები როგორ ახარ? უძლებ. შენაც ხოლმე მოიყვანე? არა, რა ხოლმე. აბა კალმა რომ მიპასუხა. ეს ისე ერთი ახლობელი იყო. გასაგებია. გასულ რატო დაგიზახე ახლა?
Ay gaxsoshis viçi ragas mazalo saxeli ro erko. Isara. Ay transformatoris ambashur gamovilet. A kalduna. Oh kalduna, kalduna. Ramagari klichka ara. Dagavis qva magisi vali ro gvaqs. Ara ra damavizna. Dgheshi orjer medekavs tvini tsairi. Rao. Puli. Mere shekaikas akamde aruna ketkva. Vali vali asmo. Ekasi kide gamogodgeba. Egre kho ara. Ravisi batososo. Im dges movedi, magram tkuenze mitkhres sasulirao. Ho. Hotshi vila. Marta, sul damavits. Zora mogitkva shemogitkva. Vina chema zma? Va, rogor ar? Magrat. Reaji, gogoebi. Da ase shemdeg. Ravit, meshinia kide ramis ar gadaeqaros. Mogishinia. Ik iseti kats khelshi arapir gauchirdeba. Ek puli datvalits, mom. Egrebe ro gaakhat chibish. Tkueni zalyan didi madlobeli var, batonsos. Agar vitsi ra ik sikete riti gadamikhabit. Kargi ertu zma. İşte roizoli arapeli uçuruz. Uşangistan çoğuruz binazı, kark saçmıyoruz, kark sasmıyoruz, çukuğa sarı giyiyoruz. Şöyle bir tuğuluz, medira giyiyoruz bana. Da sadın uşağımız. Vina uşağı. Sadın uşağımız viyat. Nasıl? Magaz teli poti helşi uçuruz. Eh, reavet sivat olmuşuz. Tkönü imedin yoruz. Meşin ya gider, ama şarşı yargı yoruz. Ertkıl konak et, razkına. Oda Arminda, me oritaz ayet ekhoz khul bir. Soda khan sivu sigda, me arit bil işi zamur bu. Kargit, avan başı mı yukat onu sus. Ağır gada da tuz bak. Dagile kapsuara şepede kful mi yiyiz. Haber as vize. Boysa. Rasi zahiyan urat ki? Kaldunas. Kalduna. Kargati bavit. Nahfandis. Ну, Амира, როგორ არის საქმე? Сахезе ხო კარგად აიმახსოვრეთ? კი ბატონო. ეს მაგის მისამართი. Çeptan kontakt ikonit. Rogort squadros. Asagebiya. Ama magrazi xar batona tsos tsos. Ver tsar movidgen. Rato ra. Debili gegon, e? Ara, rogor vigat. Razan. Qolaperi vardishi sakmia, i vardishe zmauda, shen zegre ikne. E, mes adam akh magisnitsi. Ar gadamrio biqo, raunda tskhenze chodomas. E tken tuisa advili torme. Kai akhla moigonif ragasas. Dedas pitsavar. Egeti khedari marto filmchi mqavs nana. Biak imito mar damibarebi kharom, shengan keba dideba moismi. Ახლა რა შეასახნე? ხო. გერმანიიდან რაღაც სასტამბო დანადგარები ჩამოიტანეს. მე მაგის ბაიბურში არა ვარ. შენ უნდა მიხვიდე და რასაც ხელს დაადე, ყველაფერს გიყიდით. აუ, ეგ მაგარი საქმე იქნება. მალე სტამბა დაგჭირდება და მინდა უმაღლეს დონეზე მოვაწყოთ. კარგი და ჩემ გარა არის საჭირო. არაფერი. უნდა მიხვიდე და არჩი. როდის ეგა? დღეს. მაგრამ არ ვიცი რომ საათს. Albat sağamız.
Bakın dami rekavende maşin ve şekat kuruyor. İyi baton. Hesuluk marçam ediyor bir iş. Zedizet, kutu şey kodurum kumda amurçam. Radgeş halk gavişti. Ragas öyle sanki bana. Bir de ayın. Ver bir tane Amerikan seyabanda olmaz. Ama ofis iş açmıyor. Mosak hırkabeli ragasa. Madlum tanışı. Kartopili ben çeceğim. Kartopili mi varsa? Kargat suave. Gir. Kartopils, kargat suave. Kava sana olsun. Ağabeyiz tasarlı ve tarzdamız yok edildi. Kuvası yok. Satsal kokası vardı baba. Heşi kutçı kasmayı çaldı. Ne bu ne bu ne? Bok kalası bir çoğu. Hamdini ruhu şey izlemem edin. Türme kalduğuna sıkıydı de zelası yok edildi. Şimdi kalsı olsun. Fulü rom gagata ne kalduğuna sıkıydı. Kıyım haksı olsun. Ne öğretiriz mi o klesi? Kama gibi de. Şens metma, bin mi mis oda sadim alıp oda kimiz. Aldığına çeyimi klas eli yok. Kasa gibi ya. Koka ki çeyimi hazır değil bu. Şöyle bitmi orada. Azizle çok hala şu tevi konuda tertemeyen çiğ kaldırmaz da kokas. Ya vitsi. Teşehir az fikrim. Magazin fikri tabi gamisi. Magazin ben afit vermiyordum. Nasıl ayet o şey izledi bak. Onu da kurtsa da dirijör iş veririz. Kargi magazin tabi devam ediyordu. Dali yok alas. Ara. Ve şimdi yararım o zaman. Maşin davulu verecek has. Gurnan bir odis nafek olsun. Şaka randı çay da. Oraya kovzu idi abi. Ben kuram sana gitti. Ben kuram şeka cinoriyiz. Ha, da şey sayıdan desin kuramız. Moskovşi Samet Ali Ertap Çaliçov. Çarptı, gada zindebi. Ben ağız rahat sayım. Bire gurami şakris biznes gahvada polisi şom. Aa, meyazı darbı kabı akıllı bulup atı kondat. Peki atso. Bire guramiz da natela, da çemiz oluyor, yerta savunun gibi iş, kim yürüzü. Ve guramazgan kabı görüm, şen ubralı telahren delik yara, misi ocağız akıllı belikatsi. Agar batırsın bu uramız. Bevri dam yok şimdi kaket hep oldu. Kaygı mokvas rov bir ev. Ho. Veneram damirik. Me biçer ksiva gauzam mi? Mi hedet metki. Tkoyen gabar ebt. Agaram şimdi biçer bir veruşveli. Rato. Gurama dostoyna tiksev. Krinçar zıravs. Magra vigas vigas ebs etkova mayns eşinia turum arala barakdis. Da vin ari ani gakhreb. Shen tutun ari tsira khaktan konda sakme. Ve ubdebudi shechema danebe tavi am kveqna shen mayns ver gaasorebe. Ekide khoi tsira tebi. Am bozebs verogula. Chem shvilebs amakhrebis khelshi chavadn kveqnas ar daudoe. Çoğram yarkenit hala sosyalak. Dara on da okunat. Çiheşi magiz datu evar şey izlem. Kumetak mı? Egre gamutis. Amar çe nebiz gadam gide, çe mi aşkarat gamutin al şey izlem. Upur gavu pekep sakız. Amidom yertik zar çeba. Babegi unu mu uzgut. Babegi? O, ne karar zinim. Vere fedak oldu evi gasebi garbiyin. Magram şeyi dağmur evam kendim.
მაგიტომ დაგიძახე. და მე რა უნდა გავაკეთო? შეგიძლია ეს იარაღი შეგზავნო. დაუშვა შეგზავნო. მე რე? დანარჩა ჩემ თავზე ვიღე. და მე რე სად მალავ გურამას? უშოსთან. სადა შენი ძმა არის? Мере Туркетчиан Украинаში გავაზრეთ. Თავარია შენეს შეგზავნა. დათკმუნდროზე გარეთ დახვდი და უშოსან ჩაიყვანო. ვიღაცების გასამაზად ფული იქნება საჭირო. იცოდე გადადებული მომს. Раз пик. გამარჯოს. როგორ ახარ ბიჭო? შენ გელოდები, რაღაც საქმე მაქვს. რა მოხდა? ვერ არის კაი ამბავი. ბიჭებს პოლიციელის ცოლი შემოაკვდათ და აყვანელები არიან. რამდენი არიან? ორი. მესამე პერესტროიკაში დაიღუპა. ადგილზე დააკავეს? არა, მერე. მოწმეება მოიცეს. გამომძიებელი ვინ არის? ჭკადუა. ჭკადუა? ჭკადუა? აი ეს. ზეინაბ, ამ საქმეს შევნა მიხედო. მე რა შემიძლია, სოსო? შენ კარგად იცი, რომ მაგათთან ლუბოის საქმის გამაზვა შეიძლება. მაგრამ როცა დაზარალებული პოლიციის თანამშრომელია, იქ არაფერი გამოვა. ბოლომდე აწვევიან. მაინც პოლიციელი ვინ არის? ერთი ლაწერაკი ბიჭია. ოპერატივნიკი. ნიჟარაძე. ვინ არის? ბიძინა თაბაგარიცი? ის ბებერი ბოსი. როგორ არ ვიცი? ხო და მაგის ნაპარნიკია. სოსო, გენაცვალე. შენ ხომ ჩემზე კარგად იცი, რომ ეგ საქმე პროსტა უიმედოა. მე მაგად გამოყვანას კი არ გეუბნები. აფა? უნდა ნახო ეგ იდიოტები და უთხრა ხმა არ მოიღონ. არავინ ჩაუშვა. თორე 100% დაბრუნდა ხელში უჭირავთ, გაიგე? ეგრეა საქმე. ო, რა იყო? არა, არაფერი. თანას მოწმეები სიამჭირდება. რამდენი არიან, ვინ არიან, გვარი სახელი, მისამართი. გასაგებია. კაროში ყველაფერი. და რაც არის საჭირო, შენ იცი რომ უკან დამხევი არა ვარ. როგორ არ ვიცი. მაშინ წავედი. აბა შენ იცი. პაკა. დავისხოთ? დიახ. მზადა ხართ? კი, მზადაო. მოიცა, შენ მან დაიდგე? არა, არა. მე აქ დავჯდები. მოდი, მოდი, ზეინა. ხელს ხომ არ შეგიშლი? არა, არა. აი, დაჯიქი. ბატონო სოსო, თუ შეიძლება გვითხარი, რამდენად მართალია ინფორმაცია თქვენი პარტიის სახელისუფლებო ბლოკთან მიერთების შესახებ? ამ ხალხმა ქვეყანა დააქცია. როგორ შეუერთდით? და უფრო კონკრეტულად? კონკრეტულად ერთ მაგალითს მოვიყვან. როგორ ცნობილია, საიდუმლო ვითარებაში მოკლეს ახალგაზრდა ნიჭიერი ჟურნალისტი. შორენა სითათაშვილს გულისხმობთ. დიახ, დიახ, შორენა სითათაშვილი. ამ პრინციპულმა და უკომპრომისო გოგონამ სააშკაროზე გამოიტანა ერთ-ერთი პარტიის დანაშაულებრივი ქმედებანი, რასაც შეეწირა კიდეც. რობიტყვია დანაშაული სახეზია და დანაშავის ვინაობაც ყველამ იცის. მაგრამ სამართალდამცავი ორგანოები გამოძიებას განგეფაჭიანურებენ, რადგან ხელისუფლებას არ აწყობს სიმართლის დადგენა. განაუზნეობა არ იქნება ამ ხელისუფლება შევეკრათ? და ბატონო სოსო, თქვენი საარჩევნო პროგრამის შესახებ რას გვეტყვით? მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ არსებობს შანსი საქართველოს გადარჩენისა, მისი დაკარგული ავტორიტეტის აღდგენისა.
ჩვენი პროგრამა ითვალისწინებს მოსახლეობის დასაქმებას, ეკონომიკის გაჯანსაღებას და კორუფციასთან ბრძოლას. Და რაც მთავარია, აუცილებლად მიგვაჩნია მეზობელ სახელმწიფოებთან გაწყვეტილი მეგობრული ურთიერთობების აღდგენა. დიდი მადლობა, ბატონო სოსო. როგორი იყო? მაგარი. დავაი ხო, დოზე დაამონტაჟე და დღესვე გავხდი. დიახ, რა თქმა უნდა, კარგად ზანდებოდი. ბრავო, სოსო, ბრავო. ნამდვილად საპრეზიდენტო კაცი ხარ. კარგი იყო? ძალიან. ეგანაფერი, შენ მითხარი ახალი რა? ახალი არაფერი. დავაგვიანეთ. როგორ? მაგ გულუამ და სვანაძემ დანაშაული აღიარეს და შემკოთიც დაასახელეს. ვინ დაასახელეს? არ ვიცი, აი ვიღაც ტრეზორა. ჯერ ვინაობა დადგენილი არ არის. და მოწმები სია მოიდან, ე? რა თქმა უნდა. აი აქ არის ჩამოწერილი. Здорово, командир. Что-то ты накурил тут. Манджерас чавца. Чаци, чаци. Шейзлева болоджер сунтка в субтахаэрс. Ра. Рада рацгайги. Шенма санду бич эмма чагишвес. Садшулу пегет кретинес. Каци смагирот кали дабридес. Тхисит, мзисит, мцголи волгидан чаму агдес. Савант ყოფაში შეცვიდნენ, მეტ პერსონალი აწიოგეს. ყველგან კვალი დატოვეს და მერე შენ ჩაგიშვეს. სპაგაცი დაებრიდა და დაპანიკნენ. დაპაშოთი. ვითომ ვერ ხვდები რას გეუბნები? რას მეუბნები? სპაგაცი რომ მოუკლეს, ეს მაგათი სიროვა და რა პროფესიონალიზმია. მერე რას გააკეთეს? ფარჩაკობა. და შენ რომ ჩაგიშვეს, ბოზური ბუნება და მენტალიტეტი. სათანხეს ერთბაშად ყველაფრით შემყობილი ხალხია? ვაფშე რეებს აკეთებთ? თქვენ ხომ არ გამოსიდეთ? ტონა ფული მაქვს დახარჯული. იმის მაგივრად, რომ ვიჟე და მარტო არჩევნებზე ფიქრობდე, ყოველ ნაბიჯზე თქვენი ჩასვლელი საქმეების გამოსწორება მიხდება. არ მჯერა. Просто так они меня не заложили бы. ცადია ქალის მკვლელობა გამომძებელმა მკვდარ შეტენა. მაგათ მინიმალურ სროკებზე გაშვებას დაპირდა. ზამენ ზაკასჩიკის დასახელება მოთხოვა. იმათაც აიღეს და ამოგისნეს ვიდეოკასეტაზე იმ სირთან ერთად რომ ქეიფობდი სახლში. ამიტომ გეუბნები, შეიძლება ბოლოჯერ სუნთქავ სუფთა ჰაერს მეთქი. მე თუ გამტესკეს. შენ ნუ გონია რომ კისლავოცკის ჰაერს ჩაღლებო. მივადნო ის ვიასკი мальчик. მე ის трубы месте будем выбираться. Или я всех за собой потащу. На дно. Არ დაგავიწყდეს ეს. ხოდა მაგიტომ დაგიძახე. რაღაც მოვიფიქროთ. რა ვქნათ? მაჩი ციხნა და всех. გვიან არის. შენ უკვე გეძებენ. Тогда мочить надо меня. Да, ეგრე არ არის. შენ რა? ხუმრობის ხასიათზე ხარ? ჩესნად მითხარი. Первый ход я гайфикра. Сайда მოიტანე. კარგად გიცნობ და იქიდან. ორი კაცის კაბეზეში დაბრედვას ერთი ტრეზორას გაგორება არ ჯობია. შენ რა, ტრეზორას გაგორება ეგეთი ადვილი გონია? არა. არ მგონია ადვილი. უბრო იაფი მგონია. მორჩი ახლა მაიმუნობას. და კარგად მომისმენ. ექშენი ბიჭები როგორმე უნდა გამოიყვანოთ? ეგ თუ მოახერხეთ, ეგრევე შევაცვლივნებთ ჩვენებას.
და ხელსაც ვერ ამგახლებს. ეგ როგორ უნდა მოახერხოთ? მაგათ ორი მოწმე ადებს ხელს. ერთი ვოლგის პატრონი რაჟდინ ციხისელი. სოფელი ყასაბია, მცხეთაში ხორცყინის. მეორე ქირურგი, რომელსაც ოპერაცია გააკეთებინეს. გია გიგოშვილი. რაც გინა ისკენი, მაგრამ ამ ხალს თავისი ჩვენება უკანა წაღებული. გასაგებია? ზელე. როცა მოწმეები უკან გაიტანენ ჩვენებებს, ზეინაბი მაცნობებს და მე თვითონ დაგირეკავ. იცოდე შეიძლება ყოველწუთს აგიყვანო. ამიტომ უნდა იმოქმედო მალე. დრო თითქმის არ აქვს. ორი დღე მეღობა ყველაფრისთვის. ძალიან კარგი. შეხვედრა. ჩუტა, შენ ხარ? ო, თქვენ ახართ, უცხო ვერ გიცხად. თავის დაღარი? კი. მარტო, ა? იაგო? ტოლეჩე. მოდი, რა შენს დამჭირდე? კარგი. ماشي, კარებს შევხედო. გაიწვი. Извини, мужик. ხნარა და არაფერი იქნებოდა. შემეჭუეს რომასავი ბიჭო. აი, ფული დინა? ხო, მე რა შეგეძლო მოსოლიყავი წესიერად. გაჩიდი ტელეზონ. დაწყნარდი. ჩემი მოშორება გიდა ბიჭო. ვინ გითხრა? ვინ? საიდან მოიტანე? კარგად გისილობ და იქიდან ხეები გააღე. გავაგე, ტელეზონ მოიცადე ყველგან. გავაგე. სად მიდიხარ მოსკოვში? ის საქმეას. გამარჯობა გიგა. სოსო გელოდებას მოთალეში. ექსესო არ გამიბარებ. რა უნდა? რაღაცა აქვს ახლა. რომელ მანქანაშია? აი ბურჯ მერსედესში. აიცა. იგას გაუმარჯოს. სადახარ ბიჭო, სადამეკარგე? სამსახურში ვრეკავ, გასულიაო. მობილი გამორთული გაქვს. მოკლედ მითხარით რა გინდათ. არ გინდა გიგა გენაცვალე ეგეთი რაღაცე. მე ხომ შენთვის ცუდი არაფერი გამიკეთებია. პირიქით, ძალიან მომწონ ხარ. პატივს ქცემ. მადლობელიც ვარ, მაგრამ შენც ხომ იციეს არჩენები რა ბინძური რამეა. ერთი დღითაც რომ დააგვიანო რამის გაკეთება, სხვა დაგასრებს. შეგიძლიათ მოკლედ ამეხსნათ რა გინდათ? მოკლედ რომ აგიხსნათ, ცოტა უხეშად გამომივა. გიგა, საუბარი მაქვს ომგერთან მოლაპარაკებულ თანხაზე. მე ამ თანხას 10 დღეა ველოდებოდი. გამაგებინე, რა ხდება? თუ ვინმე გიქმნის პრობლემებს, გვითხარი და ჩვენ დავილაპარაკებით. კი, ერთი კაცი მიქმნის პრობლემებს. რაც გადმოურიცხე, გადმოურიცხე. მეც ვეღარ გადმოურიცხა. მაინც ვინ არის ის კაცი? მე მინდა ვიცოდე. რას უზამთ? მოკლავთ? მოკლა რა შევაშია გიგა? არსებობს დარწმუნების ათასნაირი საშუალება. არ გამოვა. რატომ არ გამოვა?
იმიტომ არ გამოვა რომ ეს კაცი თქვენ თვითონ ხართ ბატონო სოსო. რას ბოდავ თუ ძმა ხარ გამაგებინე? მე კი არ ბოდავ. რაც მოგეცით იმასაც ვნანობ. ჩემგან ვერცერთ კაპიკს ვეღარ მიიღებთ. მე თქვენი ვალი არა მაქვს. და ნათქვამი სიტყვა ვალი არ არის? სოსო. თქვენი ბინძური საქმეების შესახებ ყველაფერი ვიცი. თქვენი წყალობით ისედაც საკმაოდ გავისვარე. დღეიდან აღარ გამეკაროთ. Alo. Ho, me var. Uçam ismini. Ez gaçe çiğlazı rağaz pinta tatrak unuyuz. Pul salmir izhaz. Ati dğe velo debi de dğes atkazı da atkı. Tanas radros. Prosta sayt noçi var. Uçam ismini. Omgera kakaurize Moskoshik diya. Oda me ekla ak zedmeti aliyakot yarmçir deba. ამიტომ შენ მან ყურით მოათლე ომგერა და სიტუაცია გაუიასნე. არ მაინტერესებს რაც უნდა ისხნას. მაგან დაგვაკავშირა მაკასთან და თვითონ აგოს პასუხი. ო, კარგი, დაგირეკავ. კარგი, კარგი. Lakin. Ara ara peri. Ne mgoni sahirte da bireps, aslo sakartulu da. Sada bireps. Her ötü, her ötü kamsı. Ver sada sözava. Soso. Ayak. Milyonu dolar ya, ilada çemi puli. Oğund, erti bir obit. Giga meyunda maçukot. Nere amde ne giriz iskesi yani bici? Raukna me mi giriz? Gargi, Mosul'a. Rokuru gey kadere. Xonak esi yaşı ila halkı kvaz. Ara biço magat savit artistlerse de boksiyerip şey yukandit. Ara ara. Ekhla şey izle bayit konserim gamarcuma kardeşi göçer. Zahle mi oldu? Vin zahle. Eşe mi oldu? Ne yaptı? Alo. Ratkıma mı? Razı yala para. Rao. Kibat ol. Ertesi tweet. Valla peri acı bir şey ikne bu. Ama cırcır olup. Kavancı bas, vatanı yüvesef. Raşi yasak mı? Sude ya. Etkin olum gel git hatu çoğum ziyala, ben git odet. Ziyala bir şey abi. Ne martalis mi ikne bu de? Ese gira. Ayısı bu kadar merak etmiş. Aşeni sera, ekez gavidez. Vin, kapitan inji arat ze? O, ravic. Karıcı gavidez, ra. Ara, patronu Yosef. Kapitan inji arat ze, moz met kuşir deva. Tanac, agerai, miğeba çavare biz ağıtze, xels mogvizez, ara inji arat ze? Diyek patru çemulu. Tven ra, maşa girebt. Yeri git, vatanı Yosef. Biri gidiyiz. Ayız. Ama zırız. Orada gömbez. Güyen gamit. Tüken sopiz. Tavzda yazsa. Boris Jotuz de garuçava. Kılıçka. Trezora.
დაბადებული 1962 წელს 5 მარტს. თქვენი დაცვის ბიჭები გიორგი იგივე ჩუტანიორაძე და იაბო გუმბერიძე ტრეზორამ რაღაცა ძიმე ბლაგვის აგნის თავში ჩარტმით გათიშა. მერე მოდიჟგიცი და თქვენს მოხვდათ კეფაში, მე მგონი იარაღის ტარი ხალხზე ბორკილი დაგადოთ და სეიფზე მიგავათ. აიღო ეს პარტიის კუთვნილი ფული და მიიმალა, მაგრამ გარეწარი შორს ვერ წავიდა. რევსონ იჟარაძის ფიზელ თვალს ვერცა დაემალა. და ეს ხენი გარუჩევა აყვანით იქნა. მასვე ჩამოერთვა ნაყაჩალარი ფული და აგერ არის ბატონო ეს ფული, მინდა რომ დაგიბრუნოთ. აგებ მიღება ჩაბარების აქტი. თოთ ხელი მოვაწეროთ. რექსო ჯიგერო, აბერძი შენს მოაწერე? ეს თქვენ. რაში შეიძლება ეს ფული? რექსო არა. ბერეჟი. რაც არ გინაშვილო, მერტბანო მოხსეს. აბა კარგად იყავ. თუ დაჭირად რამე გამომიარე, ნუ მომერიდე. კვლელი ხარ შენ, აფოსო ვარ, გაჭერდი ბიჭო. მოიცე ხანური ძარა. დაგები და გაწო. კარგი ხარ. არ გინდა ეს. ბიჭო. ამა თუღურე და რას მიყურებ რას? შენ ხარგინა ძალიან გაგათრი. ა, აბა ეხლა ზედმეტები არ გინდა. არა ხარ მართალი ჯიგარო, არა. ჩვენ აქ ფული მოგეტანეთ, კაპიკაპი ჩაგითვალეთ. რა იყო რა ამბავია? ბევრი გამიგია ბიჭო, შენზე ვიფიქრე, მივალ კაცურად დაველაპარაკები მეთქი და შენ აქ ხელებს გვიგივი ხავ კაცო. მოიცე, მოიცე. კიდე მე ვარ დამნაშავე. ვერ ნახე მამის ნოდაკას რა მაგად რა? დიახ ახალგაზრდა ბავშვი რა მოგივიდა რა იყო? წყერები ყავს თავში. რა გითხრა ამისთან ყველი ხარო? მეტი ყვერები. ოიცა ჯიგარო ერთი გამაგებინე რა გინდა რა? რა შორიდან მინდა? კაცურა დავილაპარაკოთ. აჰა, მოდი დავილაპარაკოთ. რას მაშინა? მითხარი აბა რა თავარ ყველი? აი ამ ბიჭო ამას ძინა ცოლი მოიყვანა. არაჩვეულებრივი გოგო. საქორწინო მოგზაურობაში იყვნენ, მერე დაბრუნდნენ. და მეორე დღეს მცხეთის გზაზე შენმა ბიჭებმა მანქანა დაუცხრილეს. ლექსო გადარჩა და ის საცოდავი გოგო გარდაიცვალა. მერე ვინ გითხრა რომ ჩემი ბიჭები იყვნენ? მომისმინეთ მაგაც. აი ეგ ბიჭები ჩვენ ავიყვანეთ. დავკითხეთ და ტრეზორაზე მიგვითითეს. მერე უცებ პირველი ჩვენება შეცვალეს, იმიტომ რომ ვიღაცამ შეაშინა. ტრეზორას დაკითხვა მინდოდა და შენზე გამოსვლა. მაგრამ ტრეზორა საკანში დააღჩვეს. გამაგებინეთო, რას ღაპრებს მიყვები შენ, ა? მე რა შუაში ვარ? ტრეზორა შენი პატერნიკი იყო, პატივცემულო იოსები. ვა, საღო, შენ რა მაგარი ყოფი ხარ. ეგ საიდან დაასყენე? ბიჭო, მე კი არ დავასყენე. ტრეზორას აღიარები ჩვენებაში წერია. და ის ჩვენება ქალაქის პროკურორის საწერი მაგიდის უჭრაში დევს. და არა მარტო ეგ პატივცემულო იოზე. მორჩი ეხლა. შეეშვი მაგ პატივცემულოს. კი ბატონო. ჩემო სოსო. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ კანდუნა შენი დაავალებით გამოასალმა ჟურნალისტი შორენა სითათაშვილი სიცოცხლეს. აბა, ეხლა ეგეთები არ იყოს. დამათორებინე? მაგას მოყვე შენი მეორე პატერნიკი კოკა მახალდიანი. მერე გლავნი შემსრულებელი კანდუნა, მერე ძმები ღოღაძეები. მერე ეს კალონიერი ქურდი, ფოთელი უშო. მოგლეთ რა? ქვაქვაზე არ დატოვეთ რა? და გამაგებინე მე რა შუაში ვარ? მე რატო მიყვები მაგას? ყველა ეს უფლელობა შენს კისერზეა, ჩემო სოსო. და მაგის საბუთების პროკურორის უჯრაში დევს, არა? დიახ, ზოგი იქით, ზოგი აქეთ. მაშინ აჰა, დამატე ნარუჩინიკები და წამიყვანე შეჩემა, რაღაცო. არ წამომიღია შეჩემა. ბიჭო, შენ მე იდიოტი ხარ გონი მაგას? კი. ეხლა რომ ავდგე და სასამართლოში გიჩივლო მაგ სილის ამებისთვის, ახი არ იქნება? ახი იქნება და მინდა რომ მიჩივლო.
Şeyin isiz gevkopa kilerebs ro agzamni Moskovshi. Tu goni arayin araperi isiz, da qodaperi xaxvit shekcheba. Vin kimi? Vinina khavda tsikhi da gamoxeul sakhmtsipo damnashaves. Guram Jinorias. Sakutar binashi. Shen tu me. Me. Ah she. Ho, ase iqo sakiro. Ah sakiro iqo. Ho. Ekhla gaetri akida da karga daimaxsori. Pekhepsas ver momcha. Ver shen da vers mteli sheni emedi. Kheli erbaxo qas. Gaetri akida. Тёжемне. До встречи. В КПЗ. სოსო თქვენთან არის შემოუშვა? ვინ არის? ილო, კოტომერსკის штаბიდან. შემოვიდეს. მოდი ილო, მოდი. გამარჯობა. გამარჯობათ. დაგირეკიათ? ო, დაგირეკე. ერთი სამჯერ, მაგრამ ვერ დაგიჭირე. შენს მდივანს ვეხვეწე, მაგრამ არ მომცა მობილურის ნომერი. რა ქვია? ეკა რა? არა, მაკა. Ho, maka, maka. İse martalyaz bo. Rato mu namitse qvelas mobiluris nomeri. Dajek. Shen Varantsovze tskhorobdi ara? Ara, Veraze. Veraze? Ge. Aba sayda maxsokh. Moitsa, moitsa. Kalatmozi khomar dadiod. E, davdiodi chota khans. Vistan. Varlamışvilten. O da egari. La gari katsi iqo Zialuka. O, mkatsri iqo chota toro ise. Aba rogor ginats mo. Sporti kho isi ra ari. Teli suli da guli tu archade, araperi gamova. Ra gindodat, raze mirekavdit. Sul damavitsda. Gadavardit ven mogonebebshi. Shentan chemoilo, zalyan seriozuli sakme maqs. Bzamet. O ნახლავე გეუნები სმანარეთ არ მიიღორა თუ ზმახარ. ქალაქელი ხალხი ვართ. ჩვენ თუ ერთმანეს არ გაუგეთ, სხვა ვინ გაგვიგებს? ეგრე არ არის? ეგრეა. აი არ მიყვარს მიკიბულ მოკიბული ლაბარაკი. და არჩევნების საქმეა როგორც არის, შენ ჩემგან არ გესავლებ. სიმართლეს თვალებში უნდა შევხედოთ. თქვენი პარტიის შანსები კი ძალიან შემცირდა. ეგრე არ არის? ე, სამწუხაროდ. არ ვიცი ახლა როგორ იქნება, მაგრამ არ ამგონია მამრჩენებში გამოიმარჯოთ. ხო, ეგ ჯერ არავინ იცის. კარგი რა იყო? არ გინდა ეგეთი ამბები. შენ ხომ იცი რომ კოტე მესმე წყალსაღებული ხავსე ჭიდება. სიტუაციას რეალურად უნდა შევხედოთ. კი ბატონო, შევხედოთ რეალურად. არჩევნებში რომ ფული ამთავარი ეს ყველა მიცის. თქვენ გაქვთ ფული, ჩვენ არა. მაგრამ არის ერთი პატარა რაღაც, რასაც ამ მრჩეველთა სიმპათია, ანტიპათიები ქვია. ილო, მე შენ ჭკვიანი კაცი მგონი ხარ. ჩვენ ხომ ერთ დიდ ვეშაპს ვებრძით. დღეს ბავშვმაც კი იცის, რომ ეგენი 100%-ში გააყალბებენ არჩევნებს. ჩვენ თუ შეთანხმებულად არ შევუტიეთ, მაგათ არაფერი გამოვა. კარგი, რას გთავაზობ? აი ეგ უკვე სხვა ლაპარაკია. ორი კარგად ამიგდე. ჩვენ რომ გამარჯვების დიდი შანსი გვაქვს. ეგ ყველასათვის ნათელი. თქვენ ნაკლებად, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ ამ მრჩეველთა გარკვეულმა ნაწილმა, ვინც სამთავრობო ბლოკს მხარს არ უჭერს, ხმები თქვენს მოგცეთ. ეს კი ჩვენ არ გვაწყობს. ჩვენ რა ვქნათ? უნდა დაარწმუნოს შენი შეფი, რომ გზიდან ჩამოგვეცალოს. არა, ეგ არ გამოვა. იცი მე და კოტეს რამდენი ფული გვაქვს დახარჯული ამ საქმეში? მაინც რამდენი? ბევრი. კი, მაგრამ ეგ ფული ხომ ფაქტობრივად დაკარგულია? დაკარგულია. მერე მე გთავაზობთ ფულად კომპენსაციას. გარდა ამისა, შენი ნება თუ იქნება, პირადად შენ ჩემს პარტიულ სიაში შეიყვა. რა სიტყვი? კომპენსაციას გაჩნია. მაგაზე მოურიგდებით. მოსულა? რა ვიცი, ბა. ჰა, მოიტახე.
мы не продаем бомбастер ли. Мы не продаем бомбастер лицам старше 12 лет. Это закон. Компания Обискурат Гебашева Черо. Амка. Итаци синий Эбузвиан Сакартвелос. Эсари Гамовус Хадебели, Бинзури Оми, Чвенс Чдилов Мезобелта. Тели Чвени Убедуреби Сапузели. Так аргули территории. Экономики смошла. Да сигатаге. Русети Синавде Ганхурсиелебули Арасори политики Шедегия. საერთაშორისო მასონური ცენტრებიდან მართული მთავრობა მიზან მიმართულად ანგრევს ქვეყანას და თანაც ძირფასო თანამემამულეა. მე ვამაყობ, რომ გამარჯვებული პარტიის ლიდერი ვარ. მაგრამ მერწმუნეთ, ვერაფერი შეედერება იმ გრძნობას, რომელსაც ხალხის მიერ მონიჭებული მდობის მანდატი იწვევს. არა მგონი ესეთი ძლიერი სახე. როგორ გავიმარჯვეთ რა? დავიხიეთ უკვე. Ეს რა ეთიკებალებული შეჭება ერთიანება რომლებიც გამოაჩენს აიღეს და რომლებიც საქმის კეთების სურვილმა გაერთიან ჩვენი გამარჯვება ქართველი შემოემზადე ნახევარ საათში იქ უნდა ვიყოთ მისი ნათელი ახლა წავალ და იმას გავუშვა მისი სიძლიერის გამარჯვება ახლა როცა არჩევნების ბატალიები ჩავლილია რჩება კითხვა იქნება თუ არა ოპოზიცია ახალ პარლამენტში და რა სამაგიეროდ აკრიტიკებს საფრთხისუფლებო ინტერესს. თავისუფალი ხარ. რომელიც ახალი გამარჯვება. თავისუფალი ხარ მეფე. ეხლა ვეღარავის ვეღარ მოჭამ ფეხებს. თავი. რამე თუ ჩვენთვის უმთავრესია დემოკრატიული პირობები. ჩვენი ძეთი საფრთხეობრივი. ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც კორუფციამ არნახულ მასშტაბს მიაღწია. სადაც ყოველთვის ღისის, მზისის, კლავენ ადამიანებს. ჩვენ გვეუბნებიან, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა, რომ ჩვენთან სიტყვის თავისუფლება. მე ვაცხადებ, რომ საქართველოში დემოკრატიული პროცესები მხოლოდ ახლა იწყება. ძვირფასო თანამემამულეა, მე ვამაყობ, რომ გამარჯვებული პარტიის ლიდერი ვარ. იო, როგორ ახარ? არა მიშებს. დიდი ხანია გადმოხდი? 6 თვე. ჰა. შენა, ეგაცე ხარ? კი, ბატონის ოსო გვიანობამდე მუშაობს. შეიძლება, ხო? რა თქმა უნდა. საპოტიტავდო? არა, რა სა. ვა! შენ მომწონს. ბატონო ბიზინა, ხო, თინა ვარ. პოლიციის ფორმა ჩაიცვა. პირველად დახე ესე გამოწყობილი. არ ვიცი რა საპირებს. ორი პისტოლეტი ჩაიდო. ორი პისტოლეტი.
Sosoygacı. Onda mı sıra mı? Ekso! Tamam şu bici uyuyor kapı. Kaçın de bici. Rahatsız bir şey mi? Bici Ekso kaçın de. Tamam şu yaralı. Yaralı da artık. Kardeş yaralı. Ekso! Boşver Ekso!